მარიამ კოიძე, 27 წლის, პირველი დოზა ვაქცინა გავიკეთე ივნისის თვეში, შუა რიცხვებში, შემდეგ მაქედან ერთი თვის შემდეგ გავიკეთე მეორე დოზა სინოვაკი და მეორე დოზიდან სამი კვირის შემდეგ დამიდასტურდა კოვიდი. თითქმის ყველა სიმპტომი მქონდა, გადამიყვანეს საავადმყოფოში, სადაც დავყავი 12 დღე. Და 12 დღის განმავლობაში პირველი 3 დღე იყო შედარებით რთული, კრიტიკული. როცა კატე გადამიღეს, ანუ ფილტრები იყო სრულიად თავისუფალი, არაფერი არ იყო. Და შესაბამისად, ანუ გრიპის, ესე მოკლედ რო ვთქვა, გრიპის მსუბუქი სიმპტომებით გამოუძვერი. ჩემს ირგვლივ, ჩემთან ერთად პალატაში იყო ორი ქალი, რომელსაც ასევე კოვიდი ჰქონდათ, ანუ დადებითი, კოვიდ-დადებითი ქალი. რომელსაც არ ჯეროდათ კოვიდის არსებობა, ნანახმა ცოტა შოკში ჩამაგდო. ეს ის პერიოდი იყო, როცა ჯერ კიდევ იყო ადგილები ხელმისაწვდომი და დღეში ამდენი გარდაცვლილი არ ყავდა რამდენიმე კვირის წინ. თავიდან სტატიებს კითხულობდი სხვადასხვა გამოცემების, ვეცნებოდი სიახლეებს, აცრების შესახებ, ვაქცინების შესახებ. იმ მომენტში, როცა გადავწყვიტე აცრის გაკეთება, იყო მხოლოდ ხელმისაწვდომი სინოვაკი და სინოფარმი. მინდოდა ფაიზერის გაკეთება, მაგრამ რახან ხელმისაწვდომი არ იყო, ამიტომ გადავწყვიტე, რომ მოცდის დრო არისო. მოცავ ხედავდი ირგვლივ, რომ სტატისტიკა დღითი დღე გარდაცვლილთა სტატისტიკა იზრდებოდა. შესაბამისად, ნუ არ მქონდა გარანტია, მოდი ესე ვთქვა, რომ გადავრჩებოდი, თავისუფლად შეიძლებოდა, ეხლა მე რო აცრა არ მქონდეს გაკეთებული. კოვიდი ვერ გადამეტან, ამის გარანტიას არავინ არ გაძლევს. მე მართლა არ ვიცი, რისი იმედი აქვს ხალხს, იმ ხალხზე მაქვს საუბარი, ვინც აცრის წინააღმდეგია, იმიტომ რომ არ გაქვს გარანტია, რომ გადარჩები. გარანტია, საერთოდ ზოგადად ცხოვრებაში რისი გარანტია არის, არაფრის გარანტია არ გაქვს 100%-იანი. თუმცა ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ აცრა არის გარანტია იმისი, რომ გადარჩები, არ მოკვდები, შეხვდება. შეიძლება შეხვდეს ახლა, შეიძლება შეხვდეს მოგვიანებით, მაგრამ შეხვდება აუცილებლად კოვიდი. მაგრამ გარანტია იმისი, რომ გადარჩები, არის ბევრად მაღალი, ვიდრე იმ შემთხვევაში თუ კი აცრას არ გაიკეთებ. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ლოდინის დრო არ არის, განსაკუთრებით ასაკოვან ხალხზე მაქვს საუბარი და განსაკუთრებით ორსულებზე, გასულ დღეებში, გასულ დღეების სტატისტიკას თუ გადავხედავთ, არ ვიცი, შემაძრწუნებელია, იმიტომ რომ 3 მილიონიანი ერი ვართ და ყოველდღე თუ ესე ამდენი რაოდენობის ადამიანი გარდაიცვლება, ნუ არ ვიცი. ძალიან ცუდია. მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად ყველამ უნდა გაიკეთოს აცრა, ვისაც სიცოცხლე უნდა.